დავით ბარათაძემ წინა საარჩევნო კამპანია ოფიციალურად დაიწყო. ნაციონალების კანდიდატმა ამ რანგში პირველი შეხვედრა დუშეთში გამართა და სოციალურად დაუცველი ოჯახი მოინახულა. პრეზიდენტობის კანდიდატმა სოფელ ციხისძირში სამაშულების ოჯახის პრობლემები მოისმინა. ბარათაძის განცხადებით, პოლიტიკოსებმა ხალხისგან რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია უნდა მიიღონ და ამის მიხედვით განსაზღვრონ პრიორიტეტები. ჩვენ მივეჩვიეთ, რომ შეხვედრებზე პოლიტიკოსები ლაპარაკობენ და ხალხი უსმენს. და ვფიქრობ, დადგა დრო, რომ მოვიქცეთ პირიქით. პოლიტიკოსები გავჩუმდეთ და მოусმინოთ იმას, რას ლაპარაკობს ხალხი. ამიტომ მთელი ჩემი შეხვედრების ძირითადი მოტივი იქნება სწორედ ეს. მოусმინო ხალხს და სწორედ ხალხისგან გავიგო ის პრობლემები, რომელიც აწუხებს დღეს ჩვენს მოსახლეობას, იმიტომ რომ საქართველოს მომავალი პრეზიდენტი უნდა იყოს თითოეული ქართული ოჯახის, ამ ქვეყნის თითოეული მოქალაქის პრეზიდენტი, უნდა იცოდეს ყველა ის პრობლემა, რაც აწუხებს ადამიანებს და არ არსებობს პრობლემების გაგების უკეთესი გზა, ვიდრე უშუალო შეხვედრა, ერთად დასხდომა და მოსმენა იმისა, რა აწუხებს ჩვენს ადამიანებს. მე ნაციონალებში ტრიალებდი და ვტრიალებ. და ალბათ მაგის მხრიდან რა. რომ რახა ნაციონალი ვარ, ამიტომ ეხსნიან დახმარებას. ეხლა კი დამინიშნეს და უკვე მეშინია კიდევაც რომ ამ ინფორმაციის და ამ გადაცემის მერე კიდე არ მომიხსნან.